ეს თქვენი უფლებაა, ეს თქვენი უფლებაა, როდესაც მაგალითად შეგიძლიათ, შეგიძლიათ ერთადერთი ტელევიზიის მიმართ აი ახლა სულ პრეტენზიებს გამოთქვან ჩვენს ტელევიზიას, თავარ არხზე მაგალითად გასაგებია თქვენი დამოკიდებულება. ფორმულაზე გასაგებია. თქვენ გონდათ აჭარის ტელევიზია, აჭარის ტელევიზიაზეც პრეტენზიები გაქვთ, ხო? არ თქვენს საზოგადოებრივმა უწყებელზე. აი როგორ პირდაპირ დებატებში მოდი გადავფარავთ ხმა ნაციონალური, ნაციონალური მოძრაობის თქვენ მიუხედავთ იმისა, ძალიან მოძრაობის მიუხედავთ ნაციონალური მოძრაობის როკორი ხარო, უხარი საზოგადოებრივმა ადამიანებს, რომელსაც არანდროს ტელევიზიას ბატონო მამუკა, დიდი მადლობა. პოზიტიური შეხება. დიდი მადლობა. მე თქვენს არასდროს არის ტენდენციური. ბატონ მამუკა, არც მე, არც მე ვიქნები თქვენ მიმართ ტენდენციური. მადლობა. იცით ასეთი ტელევიზია? ამიტომ თქვენ სულ იქნები ტენდენციური, იმიტომ რომ თქვენ გავთ თქვენი სუბიექტური. მადლობ ბატონ მამუკა, მე მიმყავს ჩემი საავტორო გადაცემა და მინდა გითხრათ რომ აი მე როგორ არ ვარ ტენდენციური, არ ვარ ტენდენციური. ბატონ მამუკა, თქვენ საუბარიც კი არ დამახასიათებელია. ეხა მითხარით რომ არც ერთი ტელევიზიის მიმართო თავარი არხის გარდა პრეტენზიებს არ გამოვთქვამოდა. შეგიძლიათ მითხრათ აი აჭარის ტელევიზიის მიმართ მაგალითად რა პრეტენზიები? ეხლა თხუილი თქვი. არა, რა პრეტენზიები გაქვთ აჭარის ტელევიზიაზე? არ ვარ ტენდენციური. ეხლაც არა ხარ ტენდენციური? აი როდესაც უწოდეთ აჭარის ტელევიზიას, როდესაც უწოდეთ ნაციონალური მოძრაობის უყორი, შეგიძლიათ ერთი წამით ერთ შეკითხვა? მე საერთოდ არ მაინტერესებს ეს თემა, აქ არის საუბარი. მესმის რომ არ მოგწონთ ეს შეკითხვა, არ მოგწონთ ეს შეკითხვა. ბატონო მამუკა, ნუ გაექცევი. პროდიუსერი, ნუ გაექცევი. მაბრალებდა რომ ოლიგარქი ვიყავით. ხო, ბატონო მამუკა. აი სადანდე მივიდა? ბატონო მამუკა, მიპასუხეთ, თუ შეიძლება მიპასუხეთ ამ შეკითხვაზე. მიპასუხეთ. აი ტელევიზიებზე ახლა გამოთქვამთ გარკვეულ პრეტენზიას. ოღონდ არა, ერთი წამით შევთანხმდეთ. ერთ კითხვაზე შევთანხმდეთ ბოლოში. თქვენ რომ დამისვათ დაგაცდით, თქვენ რომ დამისვათ 2 სამწუთს დამაცდით. აუცილებლად უბრალოდ აი ამ შეკითხვაზე მიპასუხეთ, აი ასეთი მდგომარეობა გვაქვს. ერთი შეკითხვა ჩემი, თქვენი 2-წუთიანი პასუხი. აჭარის ტელევიზიის მიმართაც გაქვთ პრეტენზიები. აი პრეტენზიები ნაციონალური მოძრაობის რუპორი უწოდეთ, ხომ? შეგიძლიათ მითხრათ, რომელი ტელევიზია მოგწონთ? ბიძინა ივანიშვილმა. ვინ უწოდა? ბიძინა ივანიშვილმა. რა, დიახ. შეგიძლიათ მითხრათ, რომელი ტელევიზია მოგწონთ საქართველოში, რომელიც არ არის ტენდენციური? ნახეთ, მე მომწონს აბსოლუტურად ყველა ტელევიზია და აბსოლუტურად ყველა ჟურნალისტი, მაგრამ ისიც ვიცი, რომ ჟურნალისტთა ძალიან დიდი ნაწილი ძალიან სამწუხაროდ ითხუება. ეს არ მიკითხავს ბატონო მამუკა. აი ნუ გაექცევით ჩემს შეკითხვას. ითხუება. რომელი ტელევიზია არ არის ტენდენციური დღეს საქართველოში? აი დამისახელეთ ტელევიზიები, რომლებიც თქვენი აზრით არ არიან ტენდენციური. არა, მე არ ვიცი, თქვენ არ იყავთ ტენდენციური რაღაც პერიოდის განმავლობაში და ეხა ტენდენციური კი არა, პირდაპირ ითქვებით, პირდაპირ. ტენდენციური ხარო მეუბნები. აჭარის ტელევიზიაზე გითხარით თქვენი პარტიის ლიდერი, რასაც ფიქრობთ? უკიდურესად აჭარის. თავარ არხზე ვიცი თქვენი აზრი. ვიცი ფორმულაზე. თავარი არ ტელევიზია არ არის, კაცო. მითხარით ტელევიზია, რომელიც თქვენი არა გა მიუხედავად პარტიას აქვს პრეტენზიები. გუშინ ითქვა რომ რამდენიმე ტელევიზიას არ ვაძლევთ ინტერვიუს. აი ესე ითქვა. ეს ნიშნავს რომ პრეტენზიები გაქვთ. მითხარით თუ შეიძლება? დავთხო. რომელი ტელევიზია? შეკითხვის პასუხი დაიწყო. რომელი? თქვენ თუ გინდათ რომ აყურებელმაც არ რომელი ტელევიზია არ არის ტენდენციური? ამაზე მითხარით პასუხი. შენ პირდით რომ 2 წუთის განმავლობაში რომელი ტელევიზია არ არის ტენდენციური? ბატონო მამუკა, მიპასუხე და დავასრულოთ ჩვენი საუბარი. რომელი ტელევიზია არ არის ტენდენციური? ყველა ტელევიზია შესაძლებელია იყოს ტენდენციური. ნახეთ, 2 წუთი. ყველა ტელევიზია არის ტენდენციური. ეს არის თქვენი პასუხი. გასაგები. იყოს, არის არა, ეს თქვენი შეიძლება იყოს ტენდენციური. რას ნიშნავს შეიძლება იყოს? არის თუ არ არის? გამოხატავდეს დამამთავრე 13 წამივერით. არა, პასუხს არ ცემთ. გამეცით პასუხი. გავაგრძელოთ. გამეცით პასუხი და მოგცემთ თქვენს 2 წუთს. რომელი ტელევიზია არ არის ტენდენციური დღეს საქართველოში? ყველა ტელევიზია შეიძლება იყოს ტენდენციური. რას ნიშნავს შეიძლება იყოს? შევთანხმდეთ. რაც არ უნდა ვთქვა, რაც არ უნდა ვთქვა, მოდით გავაკეთოთ ეს 2 წუთი დამაცადეთ. აი რა მომიწია პრეტენზიები არ მოიგინეთ. 1 საათი თქვენ ხარავდით. თქვით 2 წუთი. კი ბატონო, და უნდა დაგემშვიდობებ შემდეგ. დიახ. საოცრებებს აკეთებ. ვახო. თქვით. ვახო, მე მინდა რომ პატივი გცეთ ბოლომდე, როგორც
ეს უნდა შევინარჩუნოთ აუცილებლად ჩვენს ურთიერთობაში, რომ პატივი ვცეთ ერთმანეთს. თქვენ იცით რომ მე თქვენ პიროვნულად პატივს ვცემ. შევინარჩუნოთ. მოდი ვახო. ასევე ვახო და იცით რა მე მინდა რომ თქვენ არ იყოთ სუბიექტური, თქვენ არ დამაბრალოთ ტყუილი. ტენდენციურად მე მაგალითად ინგასთან მილაპარაკია გრიგოლიასთან ამ თემაზე და მითქვამს რომ არის ტენდენციური, მაგრამ ტყუილი ინგას ჩემთვის არ დაუბრალებია. გუშინ მე დამაბრალა დაუშვა ტყუილი ჟიჟილაშმა. მე ესე მჯერა, თქვენ მოდის ხვანაერად დაიჯერეთ, იმიტომ რომ დააბრალა ტყუილი გაგაკახიანს, რომელიც დავით საყვარელიძის სიტყვებიდანაც კი არ გამომდინარეობდა ისე. დავით საყვარელიძემ რომ მოითხვა, იმ ტყუილშიც კი არ ჯდებოდა ისეთი ტყუილი დააბრალა გაგაკახიანს. საერთოდ რაღაცაზე დაყნობით დაუბრალებია გოგა გულორდავაც და დღეს უკან წაღება მოგიწიათ. გინებას შენიშნავთ ხოლმე სიუჟეტებით და მათ შორის ტენდენციებით. რადიო თავისუფლება გაასწორა ბატონო მამუკა, ნუ რამდენჯერ უნდა დაუბრუნდეთ ამ საკითხს ელემენტარულად? წუთი გავიდა. კი, ერთი წუთი კიდევ გაქვს. წუთი მეტი არა, შემაწყვეტინეთ, თავიდან დავიწყოთ. ხო. და აქედან გამომდინარე მე მაქვს უფლება, რომ თქვენ გამხილოთ სამწუხაროდ ამ სიცრუეში. ტყუილს უნდა დაგვაბრალებთ, რომ ტენდენციურები იყავით, თქვენ ტენდენციურები უნდა იყოთ, იმიტომ რომ თქვენი ხელმძღვანელობა გასაგებია არის ადამიანი, რომელსაც ბრალდებს სახელმწიფო გაბრაზებულები ხართ, ბრალდებს. ოი, ოი, ბატონო მამუკა, ეხა სუპირიქით რო არის საკითხი იმასა. ტელევიზი პრაქტიკულად ყველა კრიტიკული ტელევიზიის მიმართ საქმე რო აქვს აღძრული პროკურატურას ამ საკითხს ახლა პირიქით მიტრიალებთ ბატონო მამუკა. ყველა ტელევიზიის თქვენ მიმართ კრიტიკულია საქმეები გაქვთ აღძრული და ახლა მეუბნებით რომ ტენდენციური ხართ ამის გამო. ტენდენციური კი არა. რომელ საქმეზე ვლაპარაკობ? რომელ საქმეზე მილიონი მასეს ხდა არ უწოდი ჩემი ბანკიდან რო იყო გამოტანილი. მაგ საქმეზე ვლაპარაკობ. ფულის გათეთრებას მომიტანაო საქმეო. ფულის გათეთრებას ედავებით, სადაც არ არის ფულის გათეთრება. ბატონო მამუკა, რაზე მელაპარაკებით? ახლა ადვოკატი ხარ, კარგი იურისტი ხარ და თქვენ მე ახლა საერთოდ არ როგორ გეკადრებათ? პროკურატურის განცხადებები. კაი, ახლა დავიჯეროთ, კაი, დავიჯეროთ. პროკურატურის განცხადებებიდან ახლა 17 მილიონი მამუკა ხაზარაძე მისე ისეს ხა, რომ არ იცოდა იმავე დღეს მის ბანკში. კაი, ამ თემას ახლა ვერ განვაფცოთ, მაგრამ ფაქტია რომ ტელევიზიები, რომლებიც თქვენ მიმართ კრიტიკულად არიან განწყობილი, არიან გამოძიების ქვეშ. დაასრულეთ თუ შეიძლება. მიხეილ სააკაშვილის დავასრულოთ მაშინ. მიხეილ სააკაშვილის ტელევიზია რომ იყოს ტენდენციური და იტყუებოდეს დღედაღამ და საოცრებებს და საშინელებს აკეთებდეს, ეს არც გვიქვის. და მე პირდაპირ ეთერში ბევრჯერ გამეკეთებია, შეგნებულად ვაკეთებ, კაცო, შემთხვევით კი არ ვაკეთებ. პირდაპირ ეთერში ვეუბნები ამ არხის ჟურნალისტებს, რომ თქვენ შეგნებულად პასუხს აღწევთ, იმიტომ რომ პარტია ხართ ჩვეულებრივი. ანუ მათ მიაღწიეს იმ დონეს, რომ ისინი გახდნენ პარტია. თქვენ ჯერჯერობით მაგამდე ვერ მიგი ვერა. მაგამდე ვერ მიდიხართ, რომ თქვენ პარტია იყოთ, მაგრამ ტენდენციურები და სუბიექტურები რა თქმა უნდა ხართ, ვახო? რა თქმა უნდა გუშინ ბევრი ტყუილი მოეხვა თქვენი მხრიდან საზოგადოებას, არა უშავს. მადლობ, ბატონო მამუკა. მესაჯი ჩემი სუბიექტური შეფასება, მაგრამ ჩემი თხოვნაა, რომ იყავით კი ბატონო ტენდენციურები, თქვენ ამის უფლება გაქვთ. მადლობ. გაქვთ, ნუ მოატყუებთ საზოგადოებას. მადლობ, ბატონო მამუკა, სხვათა შორის უნდა გითხრათ, აი და გულორდავა, დავასრულებ ნაცისტთან დაკავშირებით. დავასრულებთ ახლა სამივე საკითხზე. რაზეც პრეტენზიები ჰქონდათ? მე ამიტომ ჩვენ შევთანხმდეთ. შევთანხმდეთ. შევთანხმდეთ ერთმანეთს. ერთი წინადადება და დავასრულოთ. შევთანხმდეთ ერთადერთ რაღაცაზე რომ მოდით მე თქვენ არასდროს კადრერთ მსგავს რაღაცას, რაც არ მინდა და დღეს მომიწია რომ თქვენ თქვით გუშინ პირდაპირ ეთერში, ხა ნაცობა უბინძურესობა და მადლობ ბატონ მამუკა, მე რამდენად იმეორებთ ამას უკვე, მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ. არ ეს პირველად თქვი თქვენ ესე. გასაგებია. წინადადება დამთავრებული. რა მხელა ეს წინადადება არ დამთავრდა? ბინძურეს დანარჩენი იყავით ტენდენციურები, ეს თქვენი საქმეა. მადლობ ბატონ მამუკა, აი ახლა მე გამოვიყენებ ჩემს ორ წუთს და შემდეგ დაგემშვიდობებით. ესე იგი პირველი საკითხები, რომელზეც ჰქონდათ პრეტენზიები, სამივეზე გაგეცით ამ უმწურავი პასუხი, წარმოგიდგინეთ კომენტარები პირდაპირ, სადაც ადამიანები ამბობენ, რომ კახიანი მათ შტაბში დადიოდა და იყო მხარდამჭერი, არ მინდა ახლა ამას არ მინდა. ეს თქვენ ამბობთ, რომ ტყუილია, ეს თქვენ ამბობთ, რომ ტყუილია ბატონ მამუკა, მაგრამ ერთი საკითხი, რასაც ბოლოს შეეხეთ, ტელევიზიები, რომლებიც თქვენ არ მოგწონთ, ტელევიზიები, რომლებიც თქვენ არ მოგწონთ ბატონო მამუკა, ყველა ასეთი ტელევიზია არის გამოძიების ქვეშ.
ეს არის მთავარი არხი, ეს არის ფორმულა, მათი ხელმძღვანელებს გულისხმობ, ეს არის ტევე პირველი და საზოგადოებრივ მაუწყებელს აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელს უთხარით რომ აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელს უნდა დაიჯეროს სახელმწიფო მილიონი ნაციონალური მოძრაობის მაკაცისგან უკაცრავად ნაციონალური მოძრაობის რუპორი ხართო უთხარით აჭარის ტელევიზიასაც კი საზოგადოებრივ მაუწყებელს და იქ რა პროცესები მიდის ეს კიდე ცალკე განხილვის თემა და ამ დროს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წარმომადგენლები არიან თქვენს პარტიაში სწორედ ამას ეძღვნებოდა გუშინდელი გადაცემა ძალიან დიდი მადლობა აი მაგ საკითხებზე განგიმარტეთ გულორდავას რაც შეეხება და რაც შეეხება კახიანს წარმოგიდგინეთ პირდაპირ კომენტარები სადაც ადამიანები ამას ადასტურებენ მეც იქ ვიყავი დიდი მადლობა ბატონ მამუკა თქვენს ნაწილში თქვენი ოპონენტების ბრალდება იყო დიდი მადლობა პატივისცემით თქვენ მიმართ დიდი მადლობა ეთერი მიკროფონი საინტერესო იყო მაყურებლისთვის მამუკა მდინარაძე იყო ეს ჩვენთან პირდაპირ ეთერში მადლობ ჩემი პირადი პატივისცემაც თქვენ მამუკა